გამარჯობა ჩემო ძვირფასებო მოგესალმებით. დღეს მსურდა აბსოლუტურად სხვა ფორმატის ვიდეო ბლოგის ჩაწერა, მაგრამ გადავწყვიტე დღევანდელი ვიდეო თემა დავუთმო ტონალურ კარემს და რამ გადამაწყვეტია მე ეს. სისტემატურად ვაწყდები განსაკუთრებით ზაფხულის პერიოდში ახალგაზრდა გოგოებს თუ ხანში შესულ ქალბატონებს, რომლებთაც ადებს ზაფხულში ტონალური საცხი უცურდებათ ის სახის კანიდან, ფორები აქვთ გაფართოებული ზის ტონალური ფორებში და სახე გამოიყურება ნიღბისებურად, სახეს არა აქვს ნატურალური შეფერილობა და ზოგჯერ მხვდება ახალგაზრდა გოგონები, რომლებსაც ადებთ სახეზე ორი ტონით მუქი ტონალური. თქვენ ალბათ გაგიკვირდებათ ამ ზაფხულში რა დროს ტონალურზე საუბარია, მაგრამ არის უამრავი ადამიანი, ვინც ზაფხულშიც იყენებს ტონალურ სახს. პირადად ჩემი სახის კანი არ საჭიროებს ზაფხულში ტონალურ საცს, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ მე ზოგჯერ მიყვარს ისეთი ძალიან გათანაბრებული ლამაზი და ზოგჯერ მკვეთრი მაკიაჟიც, შემოვიფარგლები მსუბუქი დაფარვის ტონალური საცხით. მაგრამ ძალიან დიდ დროს ვამდომებ მე ზოგადად ტონალურის განაწილებას სახეზე. მინიმუმ 10 წუთი მიაქვს სახეზე ტონალურის განაწილებას. იქნება ეს ფუნჯი, იქნება ეს ბიუტი ბლენდერი, თუ თითების საშუალებითაც არაჩვეულებრივად ნაწილდება ტონალური. მოკლედ, ტონალურის განაწილება პირადად ჩემთვის არის დიდი რიტუალი და მინიმუმ 7-10 წუთის მანძილზე გრძელდება ეს ყველაფერი. და აქედან გამომდინარეა სწორედ ის შეცდომა, რომელსაც ძალიან ბევრი ქალბატონი უშვებს. ანუ ძალიან სწრაფად ფუნჯის საშუალებით გადაინაწილებენ დიდი რაოდენობით ტონალურ სახეზე, არ ამუშავებენ მას ტონალურამდე, არ იდებენ ზაფხულში პრაიმერს. პრაიმერზე მე უკვე ვისაუბრე, მაგრამ გავმეორდები და ვიტყვი, რომ პრაიმერი არის ზაფხულში ტონალურის დასაფიქსირებლად აბსოლუტურად ყველაფერი. კარგად არჩეული პრაიმერის გარეშე თქვენ არანაირი ძირადღირებული ტონალური საცხი არ დაგაჭდებათ კანზე მთელი დღის განმავლობაში და არ დაგიფიქსირებთ მაკიაჟს. ჩამოცურდება ის, აჭრელდება ის და ოფთან ერთად შეიძლება აბსოლუტურად ააგერიოთ სახე და დაემსგავსოთ დღის ბოლოს კლოუნებს. რა არის ტონალური საცხი? ტონალური საცხი არის მაკიაჟის ფუძე. ანუ მის გარეშე ჩვენ არ გამოგვივა არანაირად სრულყოფილი მაკიაჟი. ტონალურამდე ყოველთვის, როგორც გითხარით, ვისმევთ პრაიმერს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რათა ტონალური სახეზე მთელი დღის განმავლობაში დაფიქსირდეს. პრაიმერამდე კი ვისმევთ ყოველთვის დამატენიანებელ საცხს. ესე იგი, დამატენიანებლის შემდეგ პრაიმერი, პრაიმერის შემდეგ ტონალური და შემდეგ უკვე მოდის პუდრი, იქნება ეს კონცილერი, რუჟი, ბრონზერი და ასე შემდეგ. რა ფუნქციას ასრულებს ტონალური საცხი? ტონალური საცხი პირველ რიგში უნდა შეეხამებოდეს თქვენი კანის ფერს. უნდა იყოს ანალოგიურად ისეთივე ფერი, როგორიც თქვენი ნატურალური სახის კანია. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ერთი ტონით მუქი ან ერთი ტონით ღია ტონალური საცხის სახეზე დადება. თუ თქვენ დაიდეთ ერთი ტონით მუქ ტონალურ სახეზე, იქნება ძალიან დიდი სხვაობა ყელს, დეკოლტეს და სახეს შორის და დამერწმუნებით, რომ ეს არ იქნება ლამაზი და თქვენ სახეს ექნება ნიღბის ეფექტი. ამიტომ აარჩიეთ მაქსიმალურად შესაფერისი ფერი ტონალური საცხი და უმჯობესია, თუ თქვენ მას შეარჩევთ მზის შუქზე, დღის შუქზე და არავითარ შემთხვევაში დაუფიქრებლად ხელზე გასინჯვის შემდეგ, დატესტვის შემდეგ მაღაზიებში, სადაც არის არასწორი განათება, არ შეიძინოთ ტონალური საცხი. უმჯობესია დატესტეთ ტონალური საცხი ლოყაზე, გადით მზის შუქზე და დააკვირდით, უხდება თუ არა ის თქვენ სახის კანს. მე წარსულში ძალიან ბევრი შეცდომა მაქვს დაშვებული პირადად, მიდეს სახლში 2-3 ტონალური, რომელსაც აბსოლუტურად ვერ ვეკარები. ზაფხულშიც კი, მიუხედავად იმისა, რომ ზაფხულში ოდნავ მუქდება ჩემი სახის კანი, იმდენად მუქი ტონალური საცხი ავარჩიე მე დახურულ სივრცეში, ანუ მაღაზიაში, მეგონა რომ ის იყო სწორედ ის ფერი, რომელიც მე მიხდება, მაგრამ უკვე სახლში დღის განათების შუქზე, როდესაც მე მაკიაჟი წავისვი და სარკეში ჩავიხედე, იყო საშინელება. იყო ან ვარდისფერი ჩემ სახეზე, ან მოყვითალო ფერის. მოკლედ, აუცილებლად გაამახვილეთ ყურადღება და თვალდახუჭულად არასოდეს არ იყიდოთ ტონალური საცხი და მით უმეტეს ინტერნეტის საშუალებით, რადგან როგორც აღნიშნე, თქვენ ის უნდა დატესტოთ
დღის შუქზე. Ბევრ ჩვენგანს აქვს ტონალურზე ძალიან ცუდი წარმოდგენა, თითქოს მისი გამოყენება სისტემატურად არ შეიძლება, თითქოს ის ვნებს სახისგანს და ასე შემდეგ. Ეს არის მცდარი ვერსია, რადგან დღეს ბაზარზე არის უამრავი არჩევანი, არაჩვეულებრივი ტონალური საცხებისა, რომლებსაც აქვს როგორც დამატენიანებელი ფუნქცია, ასევე SPF ფაქტორი. Ბევრი შეიცავს ვიტამინებს და ბევრ ტონალურს აქვს ისეთი საოცარი შემადგენლობა, რაც განსაკუთრებით მოუხდება ასაკობრივ კანს. Lancôme-ის ტონალური საცხი, არაჩვეულებრივი ასაკობრივი კანისთვის და მას აქვს ლიფტინგის ეფექტი. Მოკლედ დღეს იმსხვრევა იმის შესახებ, რომ ტონალური საცხი არის მავნე ჩვენი კანისთვის. მართალია მე ტონალურს ზაფხულშიც ვხმარობ, მაგრამ უპირატესობას მაინც BB და CC კრემს ვანიჭებ. ტონალური საცხი ზაფხულში კი იდეალურია იმ ადამიანებისთვის, როგორც თქვი, ვისაც აქვს კაპილარები, ვისაც აქვს გამონაყარი, ვისაც აღენიშნება აკნისა თუ დემოდექსის შემდეგ დარჩენილი ნაწიბურები. მე დიდი ხნის განმავლობაში ვხმარობდი აგრეთვე ზაფხულის პერიოდში ჩემი ნაწიბურების დასაფარად ტონალურ საცხს. ტონალურ საცხამდე მე ვისმევდი კორექტორს და შემდეგ უკვე კარგი დაფარვის ტონალურს, რომელსაც მე 10 წუთის განმავლობაში ბიუტი ბლენდერით კარგად ვამუშავებდი. არ ეტყობოდა ნაიარებს, ნაჭრილობებს, არანაირი კვალი, რადგან მე ძალიან დიდ დროს ვუთმობ ზოგადად ტონალურის განაწილებას და დამუშავებას. საკუთარი გამოცდილებიდან კი მოგცემთ ერთ ოქროს რჩევას. არასოდეს არ დაზოგოთ ფული ტონალური საცხისთვის. თქვენ შეგიძლიათ დაზოგოთ ფული კონსილერისთვის, თქვენ შეგიძლიათ დაზოგოთ ფული ტუშისთვის, რუჟისთვის, ბრონზერისთვის, მაგრამ ტონალური საცხი უნდა იყოს კარგი ხარისხის და კარგი ხარისხის ტონალური საცხი არც თუ ისე იაფი ღირს. როგორი დაფარვის ტონალური საცხები არსებობს? დღეს ბაზარზე არის ფართი არჩევანი ტონალური საცხებისა, როგორც თხელი დაფარვის, ასევე მედიუმი საშუალო დაფარვის და არის აგრეთვე სქელი კონსისტენციის ტონალური საცხები, რომელიც აბსოლუტურად ნებისმიერ პრობლემას ფარავს სახეზე. აგრეთვე არის ლიფტინგის ეფექტის ტონალური საცხები, რომელიც არაჩვეულებრივი ასაკობრივი კანისთვის და არის აგრეთვე ტონალური საცხები აკნესა თუ გამონაყარისთვის. მე დღეს მოხმარებაში მაქვს ეს 4 ტონალური საცხი, რომელთაც აქვს აბსოლუტურად სხვადასხვა დაფარვის ფუნქცია და მას მე ვიყენებ ჩემი კანის მდგომარეობიდან გამომდინარე. დღეს ჩემი კანი არ მოითხოვს სქელ დაფარვას, ამიტომ არ ვიყენებ სქელი დაფარვის ტონალურ საცხს. შემოვიფარგლები ნაზი თხელი დაფარვის ტონალურით და ეს არის Yves Saint Laurent-ის ტონალური, რომელიც ჩემი კანისთვის არაჩვეულებრივია, იდეალურია. მართალია ის მე ზაფთარში უფრო მომწონს ვიდრე ზაფხულში, მაგრამ მე როდესაც მას ვისმევ პრაიმერის შემდეგ და ნოტიო ბიუტი ბლენდერით ვამუშავებ ამ ტონალურ სახეზე, არაჩვეულებრივად ჯდება და აქედან კიდევ ერთხელ განმეორდები და გავაკეთებ დასკვნას, რომ წინასწარ ადრიანად არასოდეს არ გამოუტანოთ განაჩენი ტონალურ საცხს, რადგან ძალიან დიდ როლს თამაშობს კარგად განაწილება, დამუშავება სახის კანზე და ტონალურ საცხამდე აუცილებლად გამოიყენეთ თქვენი სახის კანისთვის განკუთვნილი პრაიმერი. მაქვს აგრეთვე Lancôme-ის ტონალური საცხი, რომელსაც მე სისტემატურად არ ვიყენებ, რადგან მას აქვს ლიფტინგის ეფექტი. ეს ტონალური საცხი კი არაჩვეულებრივია საღამოს, როდესაც მიდიხარ წვეულებაზე რესტორანში ან იკეთებ საღამოს მაკიაჟს და გჭირდებათ ისეთი ძალიან ლამაზი ლიფტინგის ეფექტი. რა თქმა უნდა, არ შემიძლია ყურადღება არ შევაჩერო ჩემთვის შეუცვლელ ტონალურ საცხზე. ეს არის Estée Lauder-ის W არის ტონალური საცხი. ზამთარში მე მაქვს ღია შეფერილობის და ზაფხულში კი ოდნავ მუქი. ამუშავებ მას კარგად, როგორც სახეზე, ისევე ყელზე და კარგად ვშლი მას ყელის მიდამოებში, რომ არავითარ შემთხვევაში არ გქონდეს მას უხეში გადასვლა და გადადიოდეს ტონალური საცხი სახიდან ყელზე თანაბრად. მოკლედ, ძალიან დიდი შრომა და განაწილება ჭირდება ტონალურ საცხს. ეს არის მეჰეტენის ტონალური საცხი, რომელიც არის აბსოლუტურად ბიუჯეტიური. მას მე იშვიათად ვიყენებ, აქვს კარგი მდგრადობა და შეიცავს აგრეთვე სახის დამატენიანებელ სერუმს. ცხიმიანი კანისთვის მინდა გითხრათ, რომ მეჰეტენის ტონალურზე გაამახვილეთ ყურადღება, მაგრამ ძალიან დიდი დამუშავება ჭირდება და სწრაფი დამუშავება, რადგან არის ოქსიდირებული და თუ სწრაფად არ გაინაწილეთ ის სახეზე, შემდეგ უკვე მას სახის კანიდან ვერ დაძრავთ. მოკლედ, ერთი მინუს პუნქტი: შრება ძალიან მალე და ჭირდება სწრაფი და ძალიან დიდი ხნის კანში დამუშავება. ფორებშიც არ ჯდება. მოკლედ, ერთადერთი ბიუჯეტური ტონალური კრემი, რომელიც მე დღესდღეობით ჩემს კოსმეტიკაში მაქვს.
არის აგრეთვე მუსისებრი ტონალური საცხები, რომელიც არის ძალიან ფაფუკი და ეს არის ესენსის ტონალური საცხი. ეს იყო ჩემი აბსოლუტურად დაუფიქრებელი შენაძენი, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან იაფია, ეს კაპიკებით წყალში გადავყარე. არავითარი შედეგი მიმან არ მომცა. დასავლად ჯდება სახის კანზე, ვერ ნაწილდება ის და სახის კანს აქვს აბსოლუტური ნიღბის და კლოვნის ეფექტი. მე არ ვიცი თქვენ როგორი კმაყოფილი ხართ, დამეწერეთ კომენტარებში ჩემს ხიმიან კანსკი ესენსის ტონალური საცხი არანაირად არ მოხვდა. რა უნდა გავითვალისწინოთ ტონალური საცხის შეძენის წინ? მე უკვე მაღლა აღნიშნე, რომ აუცილებლად დაუფიქრებლად არ შეიძინო ტონალური საცხი, სანამ თქვენ მას დღის სუქზე არ დადესტავთ. ეს ნომერ პირველი კრიტერიუმი. მეორე პუნქტი კი არის აუცილებლად შეარჩიეთ ტონალური საცხი თქვენი კანის ტიპიდან გამომდინარე. მე ჩემს კანზე რო წავისვა ტონალური საცხი, რომელიც გათვლილია მშრალი კანისთვის, იქნება საშინელება. არ მოუხდება რა თქმა უნდა ჩემს კანს და შემდეგ უკვე გავბრაზდები ტონალურზე და გული დამწყდება, რომ მე ამხელად თანხა გადავყარე ტონალურის ყიდვის დროს. ამიტომ ტონალური არაფერ შუაშია, უნდა გაითვალისწინოთ აუცილებლად, რომ ტონალური საცხი უნდა შეესაბამებოდეს თქვენი კანის ტიპს. მე პირადად მირჩევნია კარგ ტონალურ საცხში არ დავზოგო ფული, მირჩევნია მოვაგრობო თანხა და ვიყიდო კარგი ხარისხის ტონალური საცხი, რომელიც მე მინიმუმ 10 თვე მოხმარებაში მექნება და ისე დაუფიქრებლად არ გავარდე მაღაზიაში და არ შევიძინო ბიუჯეტური, დაბალ ბიუჯეტური, აბსოლუტურად უხარისხო ტონალური საცხი. თუმცა ეს არის ინდივიდუალური და თითოეულმა თქვენგანმა თავად უნდა გადაწყვიტოს. პირველად ამოვწურე ის რისი თქმას მე ტონალურ საცხზე მსურდა და ერთს დავამატებდი. მე ბოლო პერიოდია ძალიან მომწონს გლოვი ტონალური საცხები, ანუ ოდნავ პრიალა და სველი ეფექტის მქონე ტონალური საცხები. აქამდე მე ვიყენებდი ყოველთვის მატ ტონალურ საცხს და ჰქონდა სახეს ისეთი არა პრიალა და ძალიან მატი ეფექტი, მაგრამ გემოვნება იცვლება და მეც შევჩერდი ესეთ გლოვ და სველი ეფექტის მქონე ტონალურ საცხზე. და ამ შემთხვევაში ჩემს სურვილებს აბსოლუტურად აკმაყოფილებს ეს არაჩვეულებრივი ივ სენ ლორენის ტონალურის საცხი. აქვს სახეს სველი, გლოი და ძალიან ლამაზი ეფექტი, რომელიც ზაფხულს ძალიან უხდება. გამიხარდებოდა თქვენი კომენტარები, თუ რას დაამატებდით ჩემს დღევანდელ ვიდეოს და კიდევ რა კრიტერიუმებს ჩამოთვლიდით, ანუ რა შეცდომა არ უნდა დაუშვათ ჩვენ ტონალური საცხის არჩევის დროს და რა უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ ტონალური საცხის სახეზე წასმის და განაწილების შემთხვევაში. ფაქტიურად დღეისათვის სულ ეს იყო. ბევრი შეიძლება დღევანდელი ჩართვა იყო ძალიან მშრალი, მაგრამ ჩემთვის ეს თემა ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან როგორც გითხარით, სისტემატიურად ვხედავ მე ქუჩებში ახალგაზრდებს თუ ხანში შესულ ქალბატონებს, რომლებთაც აქვთ არასწორად არჩეული ტონალური საცხი. ამიტომ ჩავთვალე მე დღეს საჭიროდ დღევანდელი თემა, რომ გამეზიარებია ჩემი გამოცდილება, ჩემი აზრი და ველოდები თქვენს გამხმაურებას. შემდეგ ვიდეოს კი აუცილებლად დაუთმობ უკვე თუ როგორ ვისმებ მე ტონალურ საცხს, როგორ უნდა მოვიქცეთ და რა ფაქტორები უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ ტონალური საცხის იდეალურად განაწილებისთვის სახის კანზე და ასე შემდეგ. მოკლედ, თუ არა გაქვთ ჩემი არხი ჯერ კიდევ გამოწერილი, აუცილებლად გამოიწერეთ, რომ არ გამოგრჩეთ მომდევნო ვიდეო, სადაც ჩვენ შევიტყობთ ბევრ საინტერესო ინფორმაციას საბაზო მაკიაჟის შესახებ. რადგან დავიწყე მე სერია, გავაგრძელებ შემდეგ კონსილერის და კორექტორის შესახებ და ვისაუბრებთ თუ რა სხვაობა კორექტორსა და კონსილერს შორის და როგორ უნდა წავისვათ ესა თუ ის პროდუქტი. თუ არ გინახავთ ვიდეო პრაიმერის შესახებ, რაზეც მე დაწვრილებით ვისაუბრე, აუცილებლად დაგილინკავთ და ნახეთ, რადგან პრაიმერი, სწორად არჩეული პრაიმერის გარეშე თქვენ არანაირი ტონალური არ დაგიფიქსირდებათ სახეზე და მით უმეტეს ზაფხულის პერიოდში. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ წვრილმანებს, თუ გინდათ რომ თქვენი მაკიაჟი ზაფხულში იდეალურად გამოიყურებოდეს. მე კი ახლა დაგემშვიდობებით, კარგად მეყოლეთ, მომავალ შეხვედრამდე.